კითხვის პირდაპირ ეთერში საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი უპასუხებს. საღამომშვიდობის ახალბატონო თინა, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობათ, მოგესალმებით. ახალბატონო თინა, ჯეიმს აპატურაის ინფორმაციით სკეპტიკოსი ქვეყნები მაპის საქართველოსთვის მონიჭებაზე უარსაცხადებენ, გამომდინარე იქიდან რომ უსაფრთხოების ზომების გარეშე რუსეთიდან საფრთხეები გაიზრდება. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ მოსკოვს კრემლს შეუძლია ნატოს წევრ ქვეყნებზე გარკვეული ზემოქმედების მოხდენა? მე ვფიქრობ ამ წუთამდე მეგონა ყოველ შემთხვევაში რომ ჩვენ ქართული საზოგადოება შეთანხმებული ვიყავით იმ ელემენტარულ ჭეშმარიტებაზე რომელზეც აქტივი საპატრულო ცაუბრობდა რომ საქართველოს ამოცანა და მიზანი არ არის მაპი ჩვენ არ ვლაპარაკობთ მაპზე მე არ ვიცი რამდენჯერ უნდა თქვა კიდევ ეს მაგრამ ჩვენ ქართული სახელმწიფო არ ვითხოვთ მაპს და არ ვსაუბრობთ მაპზე. მე ვფიქრობ ძალიან მარტივია ჩვენი ამოცანა. თუმცა მაპი არის ატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ უნდა მივიღოთ მაპი წინააღმდეგ შემთხვევაში არ მიგვიღებენ ნატოში. თუ ეს საკითხი დაბლოკა ყოველთვის რუსეთმა, როგორ გავწევრიანდებით ნატოში? მე სულ მაქვს ხოლმე ეს კითხვა და თქვენს და გისვამთ ამ კითხვას. ხვალ შვედეთმა, სადაც სერიოზული საუბრები ამ თემას დაწყებული, ფინეთმა, სადაც ასევე საუბრებია დაწყებული, რომ გადაწყვიტოს ნატოს წევრობა, თქვენ ფიქრობთ, რომ მას ჯერ მაპს შესთავაზებენ და შემდეგ წევრად მიიღებენ? ასე იქნება ჩვენ შემთხვევაში დარწმუნებული ხართ ხალბატონო? ასე ფიქრობთ, რომ შვედეთს და ფინეთს ამას მოსთხოვენ პირველ რიგში ამ კითხვაზე პასუხი? მაგრამ საქართველოს შესაძლებელია მათ არ მოთხოვონ, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა, რომელიც აქვს საქართველოს, ის ინტერესი, რომელსაც რუსეთი აცხადებს ზოგადად ამიერკავკასიაზე. გავიგე, ჩვენ საუბარი არ შედგება ხა თუ ეს ორ ხმაში ვილაპარაკებთ. არსებობს რეალობები, რომელიც არსებობს და ეს რეალობები იცვლება იმის მიხედვით, როგორ იცვლება გარემო. შვედეთთან და ფინეთთან მიმართებაში იმიტომ არის განსხვავებული რეალობა, რომ გარემოა განსხვავებული. ჩემ საპატურაიმ ძალიან გასაგებად ნათლად დამარცული თქვა საკუთარ ინტერვიუში, რომ გეოპოლიტიკური ვითარების ცვლილების შესაბამისადო. ამიტომ ნუ გამოვეკიდებით ფანტომებს, ნუ გამოვაკიდებით იმას, რაც არ არის ქვეყნის ამოცანა, არ არის ჩვენი ოცნება და ამოცანა მაპის მიღება. ჩვენ დღეს უნდა ვემზადოთ იმისთვის, რომ ხვალ, როდესაც გაიხსნება ეს ფანჯარა და აუცილებლად გაიხსნება ეს ფანჯარა საქართველოსთან მიმართებაში, თუ ისე როგორც გაიხსნა ბალტიისპირეთთან მიმართებაში, როგორც გაიხსნა თავის დროზე პოლონეთთან, ჩეხეთთან მიმართებაში, ასევე გაიხსნება საქართველოსთან მიმართებაში, ამ ფანჯარაში შესვლა შევძლოთ. კარს არავინ არ გვიღებს, რუსეთი არასდროს ამას არ დათანხმდება, მაგრამ ფანჯარა აუცილებლად გაიღება. ამიტომ ჩვენი ამოცანა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ვიყოთ, არის ის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ ქართულმა სახელმწიფომ ერთის ხრ და პარტნიორებამ ხარდაჭერის ფარგლების პარამეტრების შესაძლებლობების გაზდასთან შედახმარების თვალსაზრისით, რომ ნებისმიერ წამს, როდესაც გეოპოლიტიკური სურათი შეიცვლება, საქართველო მზად იყოს ამ ფანჯარის შესასრულად. მე ვფიქრობ, ეს თქვა ჯეიმს აპატურაიმ, შეგვიძლია გადავახვიოთ თავიდან ვისმინოთ და იგივეს ვამბობ მეც. თუმცა ჯეიმს აპატურაიმ ხალბატონო თინა ასევე თქვა, რომ გეოპოლიტიკური ცვლილებები ახლო მომავალში ის არ ელოდება ესე ცვლილებებს. რამდენად შესაძლებელია, რომ ჩვენ რუსეთმა ამ ღია ფანჯარაში მაინც შეგვიშვის? რუსეთი არსად არ გვიშვებს, რუსეთი ქმნის პირობებს, რომელიც შემდეგ სხვა ქვეყნებს მიანიშნებს ხოლმე რა ტიპის გადაწყვეტილებები აი მომენტში ყველაზე უფრო საჭირო. მე თუ მკითხავთ, ალბათ ნებისმიერ ქართველს, რუსეთმა ეს პირობები უკვე შექმნა. ვიღაცას ევროპაში არაჩვენება, რომ ეს პირობები უკვე სახეზეა. რუსეთის თანხმობა და ნებართვა არ გჭირდება. რუსეთი სამწუხაროდ იქცა იმ ტიპის მოთამაშედ, რომელიც ქმნის ამ პირობებს, ნეგატიურ კონტექსტს ქმნის, რომელიც შემდეგ ხდება ხოლმე მიზეზი ნატოს ხრიდან თავამდე გადაწყვეტილებების მიღების. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით თქვა, მე არ მინდა რომ ნიშას ნარატივით იცხოვროს ქვეყანამ, როდესაც ფანტომებს ვეკიდებოდით, როდესაც მიზნად ვისახავდით იმას, რაც სინამდვილეში არაფერს არ გვაძლევს. საქართველოს დღეს აქვს ყველა ინსტრუმენტი, ეს თქვა ნატომ დეკემბერში, ნატოში გაწევრიანების გზაზე. და დიახ, საქართველოს აქვს ყველა ინსტრუმენტი ნატოში გაწევრიანების გზაზე, ეხლა გვჭირდება ჩვენც და მათაც უფრო მეტი ძალისხმევის გამოჩენა იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად გაიღოს ეს ფანჯარა. ჩვენ ალბათ უფრო მეტი შრომა გვჭირდება იმისთვის, რომ უკეთ დავანახოთ ის, რაც ხდება ჩვენ სამეზობლოში, მათ ალბათ ცოტა უფრო მეტი გამბედაობა ჭირდებათ იმისათვის, რომ უკეთ დაინახონ ის, რაც ხდება მათ სამეზობლოში, იმიტომ რომ რუსეთი ჩვენი და მათი საერთო სამეზობლოა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთსა და იმავე
ენაზე ვლაპარაკობთ ჩვენ და ბრიუსელი, ეხა მთავარია იმავე ენაზე ავალაპარაკოთ ყველა დედაქალაქი. გალბატონო თინა, მასე აუცილებელი არის არსებული მექანიზმების იმპლემენტაცია და გაძლიერება ყურადღების გადატანა ამ მიმართულებით. ჯეიმ საბატურაი ოპოზიციასაც ურჩევს, რომ მაპი არ გამოიყენოს პოლიტიკური ბრძოლისთვის. უშუალოდ ვარშავაში თქვენ გალბატონო თინა იმისთვის, რომ ჩვენ არსებული მექანიზმები გავაძლიეროთ და უფრო მეტი მივიღოთ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსისგან. რა სითხოთ და რა ელოდებით? დღეს მე ველოდები დღეს დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, თუმცა კიდევ ვამბობ, იქამდე 7 თვეა, ჩვენ არ ვიცით რა მოხდება ჩვენ სამეზობლოში ამ 7 თვის განმავლობაში. დღეს მე ველოდები, რომ ვარშავიდან საქართველოს თავდაცვის უნარიანობა უფრო ძლიერი პოზიციებით იქნება გამყარებული, ვიდრე ეს არის ამ წუთის მდგომარეობით. ანუ სწორედ აი სიტყვებით რომ ვილაპარაკოთ, რასაც აქ ჯეიმ საპატურაი ამბობდა, ჩვენ გვექნება უფრო მეტი პრაქტიკული ინსტრუმენტი, ჩვენ გვექნება უფრო მეტი თავდაცვის უნარიანობის საშუალებები, ჩვენ გვექნება უფრო მეტი პოლიტიკური მაგრამ არა მხოლოდ პოლიტიკური, არამედ პრაქტიკული მხარდაჭერაც და ამას ყველანი ძალიან კარგად ნახავთ უკვე ისულ რამოდენიმე თვეში იმ საერთაშორისო წრფნების დროს, რომელიც საქართველოში გამართება. შარშან თქვენ იცით, რომ პირველი წელი იყო, როდესაც საქართველოს რეალობისთვის სრულიად უპრეცედენტო წრფნები ჩატარდა, ჯერ მაისში, შემდეგ ივლისში, ასეთი არასდროს არ უნახავს საქართველოს, მაგრამ 2016 წელი კიდევ უფრო უხმოსავლიანი იქნება ამ თვალსაზრისით. რაც შეიძლება მეტი ნატოს სამხედრო მოსამსახურე საქართველოში, ჩვენი ჯარის მხარდასაჭერად, ჩვენი ჯარის გასაძლიერებლად, უფრო მეტი სწავლებებისთვის, რაც შეიძლება უფრო მეტი ტექნიკა, რომელთან თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელთანაც წვლომა ექნება ჩვენ სამხედროებს და შეძლებენ, რომ ეს წვრთნები გაიარონ 21 საუკუნის საშუალებებით და რაც შეიძლება უფრო მეტი პოლიტიკური სტუმრიანობა ქვეყანაში იმისათვის, რომ არავის მეორე აზრი არ გაუჩნდეს, როდესაც საქართველოზე დაფიქრდება. დიდი მადლობა ქალბატონო თინა, წარმატებების გისურვებთ. დიდი მადლობა. თინათინ ხიდაშელი საქართველოს თავდაცვის მინისტრი პასუხობდა მოამბის კითხვებს. კონკრეტულად